ფოკუსი ნიშნავს არა უთხრა იმას, რომელიც თქვენს სხეულის ყოველ ნაწილს, ყოველ გოჯს მიაჩნია და გრძნობს, რომ ეს არის ფენომენალური იდეა. თქვენ იღვიძებთ ამ იდეით, თქვენ აღფრთოვანებული ხართ ამ იდეით, მაგრამ მას ეუბნებით არას, იმიტომ რომ თქვენ ახლა სხვა რამეზე ხართ ფოკუსირებული. და აი ეს არის ის მომენტი, როდესაც არას თქმა მსხვერპლს მოითხოვს. წარმოიდგინეთ, ზოგს მულტიტასკინგი კიდე უპირატესობა გონია. და ისევ სტივ ჯობსის სიტყვები, ცხადად და მარტივად გამოხატული, ერთი იდეით, ერთი მარტივი იდეით ძალიან შორს წასვლა შეიძლება. უსმინეთ რა კარგ რამეს ამბობს ედვინ ლენდი. მთელი ჩემი ცხოვრება იმისთვის გავატარე, რომ ადამიანებისთვის მესწავლებინა, რომ საათობრივი ინტენსიურმა კონცენტრაციამ შეიძლება გამოავლინოს ადამიანებში რესურსები, რომლებიც მათაც არ იცოდნენ, რომ ჰქონდა. უსმინეთ ჯაბას პოდკასტს.